ჩვენ პირდაპირ განაცხადა თავდაცვის მინისტრმა, ჩვენი პარტიის ლიდერმა, რომ ის რაც ხდება ბოლო პერიოდის განმავლობაში, ის დაკავებები, რომელსაც ჰქონდა ადგილი გასული დღეების განმავლობაში, რომელსაც ჩვენ გვაქვს სერიოზული შეკითხვები. ვფიქრობდით, რომ არანაირ აუცილებლობას არ წარმოადგენდა ამ ადამიანების ციხეში ყოფნა. პირიქით, ჩვენ სერიოზული ეჭვები გვაქვს ამასთან დაკავშირებით თავისთავად. იქიდან გამომდინარე, ვფიქრობთ, რომ დღეს კიდევ ხელახალი კამპანია, რომელიც მიმდინარეობს თავდაცვის სამინისტროს წინააღმდეგ, ამას არანაირი სხვა სარჩული არ შეიძლება მოუძებნოთ თუ არა პოლიტიკური პროკურატურის მხრიდან და ბუნებრივია ლოგიკურად იბადება ეჭვები, რომ ეს ყველაფერი მიმართული იმისკენ, რომ ევროატლანტიკურ ჩვენ მიმართულებას, ჩვენ მისწრაფებას შეექმნას საფრთხე და ამას მიადგეს სერიოზული ზიანი. და ამავდროულად სახელმწიფოს კიდევ ერთხელ მინდა განვაცხადო, რომ ესეთი რაღაცეები რაც ხდება, ყოველად მიუღებელია კიდევ ერთხელ ვამბობ, როდესაც არ იყო თავდაცვის მინისტრი საქართველოში მოხდა დაკავებები, დღეს არ იმყოფება საქართველოში გენერალური შტაბის ხელმძღვანელი და მისი თანამშრომლების მიმართ დღეს ხელახლა მიმდინარეობს ახალი გამოძიება გარკვეული რაღაცა კვებებთან დაკავშირებით, ეს ყველაფერი ძალიან საეჭვოა, ძალიან ბევრ შეკითხვის ბადებს, სწორედ აქედან გამომდინარე, ჩვენ დღეს არ მივიღეთ მონაწილეობა უმრავლესობის ხდომაში და მოვითხოვეთ პოლიტიკური საბჭოს შეხვედრა, რომელიც გახლავთ კოალიციის უმაღლესი ორგანო. სწორედ ეგ უნდა გავარკვევთ ყველაფერი. ეგ მე ვერ გეტყვით დანარჩენ სხვა. ხო არ ნიშნავს, რომ უმრავლესობიდან გამიჯნას იგივე, თქვა არა, ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ არაფერს არ ვემიჯნებით, ჩვენ თავისუფალმა დემოკრატებმა დავაფიქსირეთ ჩვენი პოზიცია. ძალიან მკაფიო და ძალიან ნათელი. დანარჩენი ჩვენ ველოდებით პოლიტიკური საბჭოს შეხვედრას, სადაც ყველაფერი უნდა კარგად გაირკვეს. და მას შემდეგ რა თქმა უნდა ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, არცად არავის არ ვემიჯნებით, არცად არაფერს არ ვტოვებთ. ვინ დგას მაშინ პროკურატურის უკან? ვინ დგას პროკურატურის უკან? ვის უნდა აწყდეს? მე კომენტარს ვერ გავაკეთებ. ბატონ ზურა, მაშინ დღევანდელ დაკავებულებზე რო გითხრათ, ანუ თქვენ დაკავებულები არ არიან. მიმდინარე ბარალი წავიდგინეთ. თუ შეიძლება. რომ ანუ თქვენ განიხილავთ ამ საკითხს ისეთივე საკითხად, როგორიც არის წინა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენი ინფორმაციით იქ არაფერი არ ხდება. ეს ყველაფერი არის კიდევ ერთხელ გითხრათ თავდაცვის მინისტრმა მიზანდასახული კამპანია, რასაც რა თქმა უნდა ძალიან ცუდი რეაქციები მოყვება. როგორც ქვეყნის შიგნით, რა თქმა უნდა, სახელმწიფოებრიობაზეა საუბარი, თავდაცვის სამინისტროზეა საუბარი და ჩვენ მისწრაფებებზეა საუბარი. აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი რაღაცა კითხვის ნიშნის დგება, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ. ეს არის ძალიან სახიფათო თამაში. თუ ვინმეს ეს კარგად არ აქვს გააზრებული, მე ვფიქრობ ჯერ კიდევ დროა რომ გაიაზროს. ალასანიას წინააღმდეგაც ხო შეიძლება იყოს ამასთან დაკავშირებით, ირაკლი ალასანიას დღეს ექნება პირდაპირ ეთერი, სადაც შესაბამის შეკითხვას გაცეს პასუხს. მეც ვერაფერს